ბატონი გიორგი, რომელიც უკვე არის კავშირზე, საღამშვიდობის გიორგი გელხაური ადვოკატი, რომელიც რომელიც არ ერთ საინტერესო ფაქტის შემჩნევა მოახერხა უკვე საზოგადოებისთვის შეთავაზება. გიორგი, სხვა რამე ახალი ხო არ არის კიდევ საგამოძიებო მასალებში ისეთი, რომელიც გამოძიების მიმდინარეობის მიმართ თქვენს ეჭვებს კიდევ უფრო მეტად გააღრმავებდა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტურებს, ტელემაყურებელს. რაც შეეხება ახალ ინფორმაციას, ჩვენ დღეს საღამოს ჰქონდა კომუნიკაცია გამომძიებელთან, მცხეთაში, ვისთანაც აქამდე კონტაქტობდით და გითხრეს, რომ ეს სისხლის სამართლის საქმე ცენტრალურ კრიმინალურ პოლიციის დეპარტამენტმა თბილისში წაიღეს და მას უკვე აღარ ჰქონდა და აი აწი მოგვიწევს უკვე თბილისში რომელიმე გამომძიებელთან კომუნიკაცია. იმედია გვექნება ეს კოორდინატები ამ გამომძიებლის, ვინაიდან დამატებით საქმის მასალები გვინდა მოვითხოვოთ. ბატონ გიორგი, გაქვთ არა კოორდინაცია და ურთიერთობა, ეს ჩვენ წინა ადვოკატსაც ვეკით დაუსვით ეს შეკითხვა თქვენს კოლეგებთან, რომელიც აი დაკავებულებს წარმოადგენენ? იმიტომ რომ გასაგებია, რომ ეს ორი სხვადასხვა მანქანაა და სხვადასხვა მანქანის ნაში მსხდომი, ასე ვთქვათ, ადამიანები, მაგრამ ისინი მაინც ორგანიზებულად ერთად მოხვდნენ იმ ადგილას ერთი მიზნით, დიდი ალბათობით, ხო? რაიმე საერთო დაცვის სტრატეგია არის შემუშავებული თუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ სურათი იმდენად ბუნდოვანია, რომ თქვენი დაცვის ქვეშ მყოფი პირის მიმართ შეიძლება ისეთი, ასე ვთქვათ, ისეთი ვერსია განვითარდეს, რომ უდანაშაულო ადამიანებიც მოყვნენ ამ პროცესში და უდანაშაულო დაისაჯონ? მე ვუსმენ ჩემ კოლეგებს, ვუსმენ იმ ადამიანებს, რომლებიც იცავენ ინტერესებს და როგორც მოგიხსენებათ, პირველ მანქანას და მეორე მანქანას 225 მოხლის ნაწილში ჯგუფურად აქვთ ბრალდება წარდგენილი და რა თქმა უნდა საჭიროა კოორდინაცია დაცვის ხაზის განსავითარებლად. თუმცა ზოგიერთი ჩემი კოლეგის ისეთ კომენტარებს ვისმენ, რომ რატომღაც თვლი, რომ მათთან კოორდინირება და მათთან ერთად ამ სტრატეგიაზე მუშაობა აზრს მოკლებული არის შესაბამისად. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დამოუკიდებლად დავიცავთ ალბათ ინტერესებს. რომელია ის ეპიზოდები და ის მონაკვეთები, რომელთა მიმართებაშიც თქვენ ყველაზე დიდი ეჭვი გაგიჩნდათ, რომ გამოძიება ან სათანადო ყურადღებას არ აქცევს ამ ეპიზოდებს, ან შეგნებულ იგნორირებას ახდენს მათს? Ну, ის ფაქტი, რომ ეხა ეს საქმე უკვე ЦКПД-მ, წეგანას თქვი, ცენტრალურ კრიმინალურ პოლიციის დეპარტამენტმა დაიქვემდებარა და წამოიღეს თბილისში, ეს უკვე ცხადყოფს, რომ მცხეთის სამხარეო პოლიციაში, დეპარტამენტში აშკარად პრობლემები იყო, აშკარად შეუსაბამო მომტკიცებულებების მოპოვება იყო, საქმეში ნამდვილად ქაოსი არის და აქედან გამომდინარე აბსოლუტურად ბევრ საკითხთან მიმართებაში ჩვენ უამრავი კითხვის ნიშანი გვაქვს და ეს დაამტკიცა იმ პროკურატურის წერილობითმა მითითებამ, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს გაუგზავნა პროკურატურამ და ასევე ის საქმის დაქვემდებარებამ თბილისმა, რომელიც დაუშვათ ეს გა. თუმცა ეს საკმაოდ გვიან მოხდა. ვახოს აქ თქვენთან შეკითხოთ. ბატონ გიორგი, თქვენ როდის გაიგეთ პირადად, რომ იქ კიდევ ერთი მანქანა მივიდა ფერად სახლთან? კიდევ ერთ მანქანაში, რომელს გულისხმობთ, შეიძლება სულ არის Toyota, არის Mercedes-ი, Toyota გადადის ფერად სახლთან და ამ საქმეში ჩდება კიდევ ერთი მანქანა. Ну, ეს კადრებში რო ჩანს, ალბათ ამას მე მიხედავთ, ხო? დიახ, გუშინ რაც ჩვენ ვაჩვენეთ, თქვენ ამის შესახებ როდის გაიგეთ? Ну, მე ამ კადრებს რო ვეცნობოდი, რამოდენიმე დღის წინ მაშინ ნახე, რომ იქ კიდევ სხვა მანქანას ფიგურირებ. ეჭვი აღძრა თქვენში ამ ამბავმა? რატომ არ გახმაურდა ეს აქამდე? Ну, ვერ გეტყვით, იცით როგორი მომენტი არის? უამრავი ვიდეო კადრი არის ამ საქმეში წარმოდგენილი, 100 გიგაბაიტში ადგენს. თუმცა 5 წუთით არც ერთი და საერთოდ არც ერთი მანქანა ფერად სახლთან არ ჩერდება, ბატონ გიორგი. ეს როგორ ამან როგორ არ მიიქცია თქვენი ყურადღება იმ დონეზე, რომ თქვენ ეს გეთქვათ საზოგადოებისთვის, რომ რაღაც მანქანა იყო? ბატონო, ხო, მე აქ ვიცავ ერთ-ერთ ბრალდებულს და რა თქმა უნდა, მე ეხა ექსპერტად ვერ გამოვდგები ამ საქმეზე, რა თქმა უნდა, მე ჩემი ინტერესების დაცვიდან არ უნდა გავიდე და შესაბამისად წარმოადგენ სუბიექტურ მხარეს ის, რასაც მე ვნახავ საქმეში და რომელი რა ეპიზოდის მე საქმეში შემხვდება, მე არ თვლი საჭიროდ რომ გამოვიდე და ხა ვისაუბრო ამაზე. ანუ ამან შეიძლება თქვენი დაცვის ქვეშ ყოფის წინააღმდეგ იმუშაოს და თქვენის ნებართვით კიდევ ერთი შეკითხვა: Mercedes-სა და Toyota შორის რა დონეზე იყო კომუნიკაცია, რამდენად ხშირი იყო ეს კომუნიკაცია, ისინი ერთად წამოვიდნენ საქმეზე თბილისიდან და ცოტა რთული დასაჯერებელი ხომ არ არის, რომ Toyota გაჩერებულია ფერად სახლთან, იქ რაღაც ხდება
და მერსედესი ამის არაფრის საქმის კურსში არ იყოს, ისე დაბრუნდეს თბილისში და არც მოიკითხოს თავისი მეგობრები, რაიმე პრობლემა ხომ არა აქვთ იქ შემთხვევით ფერად სახლთან. ბატონო, ახლა მოკლედ რაც შეეხება Mercedes და იქ მჯდომ მგზავრებს და ასევე Toyota-ში მჯდომ მგზავრებს, მე მათ მაგივრად ნამდვილად ვერ ვისაუბრებ და ვერ ვისაუბრებ იმასთან დაკავშირებით, რომ მათ ერთმანეთში კომუნიკაცია ჰქონდათ. მე როგორც მოგეხსენებათ, მე ვიცავ Toyota-ში ვყოფ ერთ მგზავრს, არასრულწლოვანს, რომელსაც არანაირი კომუნიკაცია არ ჰქონია არც Mercedes-თან და არც რომელიმე სხვა მანქანასთან. ვერ ვისაუბრებთ, თუმცა გაქვთ ინფორმაცია, რომ კომუნიკაცია ხშირი იყო? ვერ გეტყვით ამასთან დაკავშირებით ვერაფერს. გასაგები. კარგი, დიდი მადლობა, ბატონ გიორგი, დაგემშვიდობი, თუმცა ერთ პატარა შემჩნევას ჩემთვის გავაკეთებ და არის სხვა ეპიზოდები, მაგალითად თქვენი კომენტარი იმასთან დაკავშირებით, რატო არ აქცევს გამოძიებას სათანადო ყურადღებას, მაგალითად აი ბუჩქებში დამალულ რამდენიმე ადამიანს, დაზარალებულს, რომლებიც რამდენიმე საათის განმავლობაში იმყოფებოდნენ იქ აბსოლუტურად უძრავად, მას შემდეგ რაც ეს ეპიზოდი ამოიწურა უხეშად რო ვთქვათ და საკმაოდ დიდი დრო იყო გასულენო. თქვენ სხვა თემებთან მიმართებაში ამ კითხვებს სვავთ ხოლმე საკმაოდ აქტიურად და შესამჩნევია. კი ბატონო, მე ამ კითხვებს დღესაც სვავ და დავსვავ ყოველთვის, იმიტომ რომ ის პირები, რომელიც იქ იმალებოდნენ და რომელიც არგახანს იყვნენ კიდევ იქ ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე, გამოკითხული არიან საქმეში და ისინი აბსოლუტურად სხვა ჩვენებას აძლევენ გამოძიებას. ალბათ თქვენ გულისხმობთ ახვლედიანს, ქათამაძეს, რომ მათ ნამდვილად წინააღმდეგობაში მოდის მათი ჩვენებები, ნუ ასევე ამირხანაშვილზეც საუბრობ ამასთან დაკავშირებით. მე ამ კითხვებს კიდევ ვსვავ და რა თქმა უნდა დიდი კითხვის ნიშანი არის, რომ ეს კითხვები არ არის დასმული გამოძიების მხრიდან. რას აკეთებდა იქ ახვლედიანი? დაუშვათ დაახლოებით ღამის 4-ს. რას აკეთებდა? ანუ საგამოძიებო მასალებში შანს, რომ ამის თაობაზე გამოძიებას კითხვებს ერთად არ დაუსვია. ამის თაობაზე ზედაპირზე ეს ეს ყველაფერი. კარგი, დიდი მადლობა, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის.